ქართული ოცნება 393 ხმა, არასაპარლამენტო ოპოზიცია 245, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 10, დამოუკიდებელი კანდიდატი 14 ხმა. ეს შედეგები საარჩევნო სუბიექტებმა ახალქალაქში განმეორებითი კენჭისყრის შედეგად მიიღეს, ისევე როგორც 15 ივნისს ამჯერადაც გამარჯვება კვლავ მმართველი პარტიის წარმომადგენელმა ნაირ ირიციანმა მოიპოვა. პირველ უბანზე საარჩევნო პროცესმა მშვიდ ვითარებაში ჩაიარა, რომლის განმავლობაშიც საარჩევნო ოლქში საჩივარი არ შესულა. ათილათ იყო 20 ხმა. ძალიან წესიერად, კარგად. მე მგონი ასეთი არჩევნები ყოველ წელს ჩატარდეს და საქართველოში იყოს ასეთი სიმწნარე და ჩატარება. ახალქალაქის პირველ საარჩევნო უბანზე განმეორებითი კენჭისყრა მას შემდეგ დაენიშნა, რაც 15 ივნისს უბანზე დაფიქსირებული შედეგები სასამართლომ ბათილად ცნო. აღნიშნულის მოთხოვნით სასამართლოში სარჩელი არასაპარლამენტო ოპოზიციისა და მრავალეროვანი საქართველოს წარმომადგენლებმა შეიტანეს. არასაპარლამენტო ოპოზიციის ლიდერის ბეჟან გუნავას თქმით, არჩევნებზე ბრძოლა უთანასწორო იყო, რადგან მართველმა პარტიამ ადმინისტრაციული და სამართლებრივი რესურსი გამოიყენა, თუმცა აღნიშნული ფონის მიხედვით შედეგით კმაყოფილია. 15 ივნისის არჩევნებთან შედარებით განმეორებითი კენჭისყრის შედეგად ამბობს, რომ მათ 100 ხმით მეტი მოაგროვეს. ამ უთანასწორო ბრძოლაში, სადაც ფაქტურად მოგება აკრძალულია მთელი ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებით, ხელისუფლების მიერ ძალოვანი სტრუქტურების ჩართვით, ბუნებრივია გამარჯვებაზე ალბათ ზედმეტიც კი იყო ფიქრი ამ კონკრეტულ უბანთან დაკავშირებით, მაგრამ ის, რომ ჩვენ 100 ხმით მეტი ავიღეთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ეს იმაზე მიუთითებს, რომ ახალქალაქის საზოგადოება მოსახლეობამ ამ კონკრეტულ არჩევნებთან, განმეორებით არჩევნებთან დაკავშირებით მხარი დაგვიჭირა. ახალქალაქის პირველ საარჩევნო უბანზე განმეორებითი კენჭისყრის პროცესს არასაპარლამენტო ოპოზიციისა და მრავალეროვანი საქართველოს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მათი თქმით, ადგილზე მნიშვნელოვან დარღვევებს ადგილი არ ჰქონია. შესაბამისად, მათ საოლქო კომისიაში სარჩელი არ შეუტანიათ, თუმცა რამდენიმე განცხადება შევიდა პირველ საარჩევნო უბანზე. აღნიშნული დარღვევები ადგილზე მოგვარდა. ძამომრჩეველი, რომელიც იყო გადასატანი ყუთის სიაში შეტანილი, მოვიდა უბანზე დამოუკიდებლად და ითხოვდა ხმის მიცემას. რაზეც ჩვენ, რა თქმა უნდა, რეაგირება მოახდინა და მიმართეთ კომისიას განცხადებით, კითხვი, თუ რატომ იყო საერთოდ შეტანილი გადასატანი ყუთის სიაში ამომრჩეველი, რომელსაც დამოუკიდებლად შეეძლო გადაადგილება. განმეორებითი კენჭისყრის პროცესის განმავლობაში, როგორც მმართველი პარტიის, ასევე არასაპარლამენტო ოპოზიციის წევრები მედიასთან არაერთ განცხადებას აკეთებდნენ. ქართული ოცნების წარმომადგენლების თქმით, განმეორებითი პროცესი მხოლოდ ოპოზიციის დაჟინება იყო და გამარჯვება კვლავ მათ დარჩებოდათ. არასაპარლამენტო ოპოზიციის ლიდერები მედიასთან აცხადებდნენ, რომ ხელახალი პროცესის შედეგად მათი საარჩევნო სუბიექტი გამარჯვებას მოიპოვებდა. კახა კუკავას განმარტებით იმისთვის, რომ ამომრჩევლებს ხმა არასაპარლამენტო ოპოზიციისთვის არ მიეცა, ადგილზე კონტრდაზვერვის თანამშრომლები მუშაობდნენ. მიუხედავად იმისა, რომ კონდაზორის სამსახურს ჰქონდა ცდელობა, რომ ხალხი არ გამოსულიყო არჩევნებზე, არის უპრეცედენტო აქტივობა, მთელი ახალქალაქი არის გამოსული და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ დღეს საღამოს დიდი უპირატესობით ამ არჩევნებს მოვიგებთ. და საქართველოს კონდაზორის სამსახური, ვინმე თოფურიას ხელმძღვანელობით, აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ ამ რეგიონში შემოიტანოს დესტაბილიზაცია. და მე მინდა გავაურთხილო ამ ქვეყანას, თუ დარჩა კიდე ამ პრეზიდენტი, ამ პრემიერი, ამ პარლამენტის თავმჯდომარე, ან ვინმე თუ დარჩა, პასუხისგებლობა, რომ ცეცხლს ნუ ეთამაშებიან აქ. Знаете, это обычное явление, когда оппозиция проигрывает, всегда они требуют, что были повторные выборы. Ну, я честно вам говорю, наверное, столько лет я уже в политике и провел выборы, такой честный демократичный выбор, это, наверное, первый раз, что происходило в Ахалкалаке. ახალქალაქის პირველ უბანზე ამომრჩევლები ხმას მხოლოდ მაჟორიტარ კანდიდატებს აძლევდნენ. აქ რეგისტრირებულია 1521 პირიდან კენჭისყრაში მონაწილეობა მხოლოდ 682-მა მათგანმა მიიღო. ამავე უბანზე 15 ივნისს 525 ამომრჩეველი მივიდა. ადგილობრივები ამბობენ, რომ განმეორებითი კენჭისყრა ახალქალაქისთვის უპრეცედენტო შემთხვევაა. Я нельзя говорить, да, за кого голосовал. Конечно. Был опытный человек. Не было, он руководил здесь, опытный человек, знает все, какие проблемы есть, был в этом деле, и думаю, он сможет до конца довести свои дела. Людям тоже уже надоело вот это все. Хотим, мы тоже хотим кое-какие, чтобы изменения были. Все время сверху указывается, назначается, это называется демократия. На самом деле по назначению у нас все происходит.
Арса парламенту оппозиции с лидерами амбабером Центральур Саарчевну комиссия сахал калакши меуре турист гамартуиз мотхонут мимартавен. Карда амиса мат отстац храимнис медии зарвуматкен лепс асот хакациянис сиядзар моудгинес. Политикури блоги сертерти лидерис Бежан Гунавас ганмартабит нусхаши гарда цули пиребиседа. Имам мчевелта сахале бидагваре биаром лебит самдроистуи сакартолоши арим копебиян. Миси вамткецеби тагнишнули асот хипири ертерту банзеи го регистрирабулдат хутмети ивниси Саарчевнепши монезилеобда. Ахал калакис мзгавсат адгилобрив თვითმართველობის არჩევნების განმეორებითი კენჭისყრის პროცესი ქვეყნის 9 საარჩევნო ოლქში 14 უბანზე გაიმართა.